მოგესალმებით ბიტ გოგა ტივიზე, რა სწყვებას მიტების ოჯახის შემზარავი მკვლელობის შესახებ, რაიან სმიტის დედა. ხადეს ხეობაში სმიტების ოჯახის მკვლელობის ამბავმა ორი წლის წინ მთელი საქართველო შეძრა. რაიან, ლორა და ქეილობ სმიტების მკვლელობისათვის მსჯავრდებულ მწყემს მალხას კობაურ სამუდამო პატიმრობა აქვს მისჯილი. რაიან სმიტის დედამ სასამართლოზე წერილი გამოგზავნა, სადაც წერდა, რომ მომკვლელს მიუტევა. რაიანის დედა ამჯერად ვიდეო ჩანაწერს ავრცელებს, სადაც დეტალურად აღწერს იმ ტრაგედიას, რაც მისმა ოჯახმა გადაიტანა. და საუბრობს იმაზეც, თუ როგორ შეძლო დამნაშავისათვის მიეტევებინა. რაიანი და ლორა საქართველოში კავკასიის მთებში მობინადრე აზერბაიჯანელ მუსლიმთა თემის დასახმარებლად ჩამოვიდნენ. 1 ივლისს ჩემს დაბადების დღეზე დამირეკეს და სიმღერით მომილოცეს. სკაიპით კარგი დრო გავატარეთ. რაიანმა მითხრა, რომ სალაშქრო დაპირებდნენ წასვლას მოლაშქრეებში განთქმულ ხეობაში ჩანჩქერზე. მეგობრებს ფოტოების გადაუგზავნეს, როგორ მიცოცავდნენ კლდეზე, თუმცა როდესაც ვახშმის დრო დედგა, ისინი აღარსაც ჩანდნენ, ტელეფონსაც არ პასუხობდნენ. გვიანობამდე მათი ასავალდასავალის შესახებ, რომ ვერაფერი შეიტყვეს, ოჯახის ახლობლებმა პოლიციაში დარეკეს და დაკარგვის შესახებ განაცხადეს. მეორე დილას, როგორც კი ინათა, პოლიციელებმა ხეობაში ძებნა დაიწყეს. ახალგაზრდა ყმაწულმა 19 წლის მწყემსმა პოლიციელებს განუცხადა, რომ ბილი გზა მიმავალ ოჯახს შეხვდა და ტურისტებში განთქმული ჩანჩქერის გზა მიასწავლა. სამხარზეც დაეწია და შემდეგ თავის ფარაში დაბრუნდა. შემდეგი ელფოსტაც მივიღე, როგორც კი გავხსენი, ორი სიტყვა მომხდა თვალში: სამმაგი მკვლელობა. იმ მომენტში ჩემი გონება პირდაპირი მნიშვნელობით აფეთქდა. წერილი ბოლომდე წავიკითხე და შევიტყვე, რომ მკვლელი მწყემსი იყო და რომ ის პოლიციამ დააპატიმრა. გავიგე, რომ მან თავად მიიყვანა პოლიციელები ყინულის გამოქვაბულში და იქ დამარხული ქეილობის სხეული აჩვენა. რაიანისა და ქეილობის მკვლელობის მიზეზი ლორა იყო. მას ლორას გაუპატიურება სურდა. ასე მოიქცა, შემდეგ კი დაახრჩო. მას შემდეგ ყოველდღიურად მეცლება ზალა. როდესაც აღიარების დეტალებს კითხულობ, ყოველ ჯერზე გული მეკუმშება და ბრაზი მშთან დგავს. გავაცნობიერე, რომ სერიოზული გადაწყვეტილება უნდა მიიღო, ან ამ შემზარავი ფაქტისათვის ჩემი ცხოვრების განადგურების უფლება მიმესა, ამ მკვლელისთვის მიმეტევებინა და ღმერთთან სიახლოვე შემენარჩუნებინა. 2 დღეში მივიღე გადაწყვეტილება, მიმეტევებინა, გავიაზრე ის, რასაც წლების განმავლობაში სხვებს ვასწავლიდი: იესო ქრისტე ჯვარსეცვა, რომ ჩემი და სხვა ადამიანების ცოდვისათვის მოეხადა სასჯელი, მთელი კაცობრიობისათვის ეწამა და ყოველი ადამიანის ცოდვა გამოისყიდა, მათიც, ვინც ოდესმე ჩემს წინააღმდეგ შესცოდა. საქართველოში აგვისტოში ჩამოვედით, კობაურს განაჩენი გამოუტანეს და სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს. რადგანაც მე მას მივუტევე, გულწრფელად ლოცულობდი მისთვის და მისი ოჯახისათვის. კობაურის ოჯახის წევრების ხომ ჩვენნაირი უდანაშაულო მსხვერპლია, ამბობს რაიანის დედა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერე დარხი, რათა არ გამოდავოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.